თუ არაფერი, მაგრამ მან მეგონი რომ მოხსნა. ყოველთვის ვიწებთ თავისთავად, ჯერ გავამზადებთ თასზე ფქვილს, დროჟი, შემდეგ მუსკატის კაკალი, მიხაკი, დარიჩინი, ეს არის ილის სუნელები, რაც ჭირდება თავისთავად ამას. ყველაფერის მალაკო, ეხლა სეზონზე როცა სამარხო პერიოდია, მაშინ მალაკო ურძეოთ, ვაკეთებთ და დანარჩენი ყველაფერი მოიზილება. ჩვილი ცომი ჩვეულებრივად ისეთი რო ეხლა მიჩვევეთ, მაგარი ცომი არ იზილება, პური მაგარი იზილება, ნაზუქი უფრო ჩვილი ცომი იზილება. საღამოს ვზილავთ, დაახლოებით 4-5 საათი ჭირდება გაფუებას, ამას ყველაფერს ჭირდება 4-5 საათი და მერე ვიწყებთ გამოცხობას. 15 წელია უკვე რაცა გამოვედით, ჩვენი ეზო იყო და ჩვენ ეზოში დავაკეთეთ ჩვენ თვითონეთ ეს ხოლე და ძალიან კმაყოფილები ვართ ბიზნესი, ჩვეულებრი ვართ, ნორმალურად ვმუშაობთ. ეხლა მე ადრე იქით ამ მხარესაც იყო ძალიან ბევრი თონეები და მე ძალიან დაუშალეს და ყველამ თავიანთ ეზოებში გააკეთეს თონეები და ახლა ფიქსირებულ გადასახადსაც ვიხდი ყოველთვის. ტურისტები მყავს ეხლა სეზონზე რო დაიწყება, მყავს ეხლა ზოგი სახელები ვიცი, გვარები მართლა არ ვიცი, მაგრამ სახელები კი ვიცი. აღდომის წინა დღეებში მუშაობ 70-80 ცალს ყოველ დღე და აი აქედან უკვე რომ აღდომების მერე უკვე შეიძლება 200 ახვიდე.